მოგესალმებით ჩემო ლამაზებო, ჩემო ძვირფასებო. მოდით ახლა ვნახოთ, თუ რა სიახლე მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში. რა სიახლე მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში, რა უნდა იცოდეთ? მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენ იყავით არჩევანის მდგომარეობაში, სახავდით გეგმებს, სახავდით იდეებს, ეს თუ შეეხება სწავლას, თქვენი საქმის წამოწყებას, გსურდათ საქმის დაწყება და სოციალურ ქსელში გასვლა, ან ელოდებოდით სამსახურს, მინდა გითხრათ, რომ თქვენს ცხოვრებაში შემოდის ძალიან დიდი შესაძლებლობები, ახალი შანსები. შეიძლება იყოს ეს ვინმე ადამიანის დახმარება, რომელიც დაგეხმარებათ კარიერის განვითარებაში. შეიძლება დაგეხმაროთ სამსახურის შოვნაში, თუ ელოდებოდით სამსახურს. და თქვენს ცხოვრებაში მოდის ძალიან დიდი სიხარული, ბედნიერება, წარმატება და თქვენი წარმატების აღნიშვნა. თქვენ იზეიმებთ და აღნიშნავთ თქვენს წარმატებას. ასევე მინდა ვთქვა, თუ იმყოფებოდით გაურკვეველ ურთიერთობაში, დაბნეულ მდგომარეობაში, ხდება ურთიერთობის აღდგენა, ურთიერთობაში ჩნდება ახალი ნაპერწკალი, ურთიერთობის ახალი ანთება, ახალ ეტაპიდან ყველაფრის დასრულება და ახალ ეტაპზე გადასვლა ურთიერთობაში, სადაც გელოდებათ უფრო პოზიტიური განწყობა, სიხარული და ბედნიერება. მაგრამ თუ ამჟამად არ იმყოფებით ურთიერთობაში და ხართ მარტო, თქვენს ცხოვრებაში შემოდის ადამიანი, რომელიც მოგიტანთ ძალიან დიდ ემოციურ გრძნობას, სიყვარულს, ერთმანეთთან ძალიან კარგად იგრძნობთ თავს. შეიძლება ეს ადამიანი გაიგრძნოთ მეგობრულ წვეულებაზე, მეგობრებთან ერთად. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, თქვენს ცხოვრებაში ეს იქნება კარიერული სახით, სამსახური, ურთიერთობა, მოდის ძალიან დიდი სიხარული, წარმატება, ახალი შანსები, ახალი შესაძლებლობა და ყველაფერი კარგი. ასე რომ, ყოველთვის გისურვებთ სიხარულს, წარმატებებს და ყველაფერ კარგს.